Partia თავისუფალი საქართველოს ახალგაზრდული ფრთის ბათუმის ორგანიზაციის წევრებმა მედია საშუალებებისთვის ხელის შეშლის ფაქტები სპეციალურ ბრიფინგზე გააპროტესტეს და ჟურნალისტებს სოლიდარობა გამოუცხადეს. ბრიფინგის ორგანიზატორები რამდენიმე დღის წინ რეალ ტივის გადამღები ჯგუფების ტელეკომპანია მეცხრე არხისა და საინფორმაციო სააგენტო ინფოსტრის ჟურნალისტების დევნის ფაქტებს გამოეხმაურნენ. Partia თავისუფალი საქართველოს ბათუმის ორგანიზაციამ გამოეხმაურეთ ბოლო დროს საქართველოს მასშტაბით ჟურნალისტების მიმართ განხორციელებულ ზეწოლის ფაქტებზე. მიმართავ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, რათა დროულად იქნეს აღკვეთილი აღნიშნული ფაქტები და მიეცეთ ჟურნალისტებს თავისუფლად და ადგილებსა და მუშაობის საშუალებას.